მოგესალმებით, მიახლა წავიკითხავ ნარცისული პიროვნების აშლილობაზე საინტერესო ცნობებს, სანამ წავიკითხავ გეტყვით, რომ თუ ჩემი ვიდეოები და არხი მოგწონთ, შეგძლიათ ჩემი არხი გამოიწეროთ. ნარცისული პიროვნების აშლილობა არის პათოლოგიური ქცევის ხანგრძლივი მოდელი, რომელიც ხასიათდება გაზვიადებული საკუთარი მნიშვნელობის შეგრძნებით, ახტაცების გადაჭარბული მოთხოვნილებით და სხვა ადამიანების გრძნობების გაგების შემცირებული უნარით. პასმქონი ადამიანები ბევრ დროს უთმობენ ძალაუფლებაზე და წარმატებაზე ფიქრს, ან თავიანთ გარეგნობაზე. ისინი ხშირად იყენებენ მათ ირგვლივ მყოფ ადამიანებს. მსგავსი ტიპის ქცევა იწყება ადრეული მოზარდობის პერიოდიდან და ვლინდება სხვადასხვა ცხოვრებისეულ სიტუაციაში. ჩვენთვის უცნობია, თუ რა იწვევს ნარცისული პიროვნების აშლილობას. იგი განეკუთვნება პიროვნებათა აშლილობის კლასს და დიაგნოსტიკურ სტატისტიკურ სახელმძღვანელოში B-კლასტერში შედის. ამ პათოლოგიის მკურნალობა არ არის კარგად შესწავლილი. თერაპია ხშირად რთულია, რადგან პას მქონე პირებს იშვიათად გონიათ, რომ პრობლემა მათშია. ეს მდგომარეობა პირველად 1925 წელს რობერტ ვაილდერმა აღწერა. კვლევის თანახმად, ეს პათოლოგია მოსახლეობის 1% აქვს, ასევე პაუფრო ხშირია მამაკაცებში, ვიდრე ქალებში. ნიშნები და სიმპტომები. ნარცისული პიროვნების პათოლოგიის მქონე ადამიანებს ახასიათებთ მდგრადი გრანდიოზურობის განცდა, ახტაცების გადაჭარბებული მოთხოვნილება, ქედმაღლობა და ემპათიის ნაკლებობა. ეს ადამიანები ხშირად გამოხატავენ ამპარტავნობას, აქვთ უპირატესობის განცდა და ძალაუფლების მოპოვებაზე ორიენტირებულ ქცევებს ავლენენ. ნარცისული პიროვნების აშლილობა განსხვავდება თავდაჯერებულობის განცდისაგან. პას მქონე ადამიანები ჩვეულებრივ აფასებენ საკუთარ თავს, როგორც სხვებზე უფრო მეტი, ამიტომ იგი უარყოფს სხვების სურვილებსა თუ გრძნობებს და მოულის, რომ მას მოექცევენ როგორც რაიმე ნიშნით, უპირატეს მიუხედავად იმისა, მიღწევებისა თუ სტატუსისა. გარდა ამისა, პას მქონე ადამიანები შეიძლება გამოავლინონ სუსტი ეგო, ვერ იტანენ კრიტიკას და აქვთ ტენდენცია დააკრინონ სხვები თავიანთი უპირატესობის გამოსავლენად. DSM-ის 5-ის მიხედვით ნარცისები ხასიათებიან თითქმის ყველა ქვემოთ ჩამოთვლილით. პირველი: გრანდიოზულობის განცდა და მოლოდინი, რომ ადამიანები ისე მოექცევენ, როგორც რაიმე უპირატესობის მქონეს. მეორე: ფანტაზიების ფიქსაცია თემებზე: ძალაუფლება, წარმატება, ინტელექტი, მიმზიდველობა და ასე შემდეგ. მესამე: საკუთარი თავის ხედვა, როგორც უნიკალური უპირატესობის მქონე და თავის მიკუთვნება მაღალი სტატუსის ადამიანებთან და ინსტიტუციებთან. მეოთხე: მუდმივი ახტაცების საჭიროება სხვა ადამიანებისგან. მეხუთე: რწმენა, რომ მას განსაკუთრებულად უნდა მოექცენ და უნდა დაემორჩილონ. მეექვსე: შეუძლია სხვა ადამიანების გამოყენება საკუთარი მიზნების მისაღწევად. მეშვიდე: არ შეუძლია ემპათირება სხვა ადამიანების გრძნობებთან, სურვილებთან თუ მოთხოვნილებთან. მერვე: შურიანია და ამავდროულად გონია, რომ მისი შურთ. მეცხრე: პომპეზური და ქედმაღალი მანერები, ყოფაქცევა. ნარცისული პიროვნების აშლილობა ყალიბდება მოზარდობის ან ზრდასრულობის ასაკში. ხშირად ბავშვები და თინეიჯერები ავლენ ზოგიერთ ნარცისული პიროვნების პათოლოგიის თვისებას, მაგრამ იშვიათად აკმაყოფილებენ ამ აშლილობის სრულ დიაგნოსტიკურ კრიტერიუმებს. სიმპტომები არსებითად უნდა განსხვავდებოდნენ კულტურული ხედვებისგან იმისათვის, რომ ჩაითვალონ დიაგნოსტიკურად მნიშვნელოვნად. ასოცირებული ნიშნები: ნარცისული პიროვნების აშლილობის მქონე ადამიანები ხშირად აზვიადებენ თავიანთ უნარებს და მიღწევებს, ასევე მათ ურჩევნიათ მაღალი სტატუსის მქონე ადამიანებთან ურთიერთობა. მათი უპირატესობის განცდა უბიძგებს მათ საუბრის მონოპოლიზაციისკენ და დამცინავი არიან, როდესაც ვინმე იწყებს საკუთარ თავზე საუბარს. DSM-5-ის თანახმად, ბევრი წარმატებული ადამიანი გამოხატავს ნარცისული პიროვნების აშლილობის თვისებებს, მხოლოდ მაშინ, როდესაც ეს თვისებები არის მოუქნელი, არაადაპტური, ქრონიკული და იწვევს სამსახურებრივ ან სუბიექტურ დისტრესს. ჩვენ შეგვიძლია განვიხილოთ ეს მდგომარეობა როგორც ნარცისული პიროვნების აშლილობა. აი, ასე იყო ნარცისული პიროვნების აშლილობაზე საინტერესო ცნობები. ვისაც ეს ვიდეო მოგეწონათ, შეგიძლიათ ჩემი არხი გამოიწეროთ. მაშასე, კარგად ბრძანდებოდეთ.